მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჭირეთ აი ესეთი ყოველდღიური პროგნოზები, ინფორმაციები, საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები და ასე შემდეგ. დღეს მინდა შემოგთავაზოთ პროგნოზი კვირა დღისთვის. კვირა. როგორი იქნება კვირა დღე თქვენთვის? თქვენი ჩანაფიქრები, მოსაუდნელი ამბები, რა მოიჩქარეს თქვენკენ? კვირა დღეს რა მოიჩქარეს თქვენკენ? ნახოთ აბა. რა ახალი ამბები? ეს ეხება პირად ურთიერთობებს, ეს ეხება ფინანსებს, ჯანმრთელობას, თქვენს ჩანაფიქრს, რაც გაქვთ ჩაფიქრებული კვირა დღეს. დიალოგები, ურთიერთობები, გეგმები. მოდით ვნახოთ აბა, როგორ ხედავს ლენორმანი კვირა დღეს თქვენ ცხოვრებაში. ვნახოთ პირადი ურთიერთობებიდან დავიწყოთ. პირადი ურთიერთობები. ლენორმანი, თქვენ გაფრთხილებთ, აი ეს არის კარმული ურთიერთობა. რას ნიშნავს ახლა ეს კარმული? სამყაროდან თქვენ გეძლევათ შანსი, სამყაროს გაკვეთილია ეს თუ განსაცდელი, რომ სულიერად განვითარდეთ კიდევ ერთი საფეხურით. ანუ თქვენ ამ ურთიერთობიდან რაღაცა უნდა გაიგოთ ახალი, რაღაც სულიერად უნდა გაიზარდოთ. ეს იქნება თქვენს ცხოვრებაში გაწოდებული გაკვეთილი, რომლიდანაც უნდა ისწავლოთ რაღაცა მნიშვნელოვანი, საიდანაც უნდა გამოიტანოთ რაღაცა ღირებული, აუცილებელი თქვენი სულიერი განვითარებისთვის. ამის მერე უკვე თქვენ ძალიან სწორ ნაბიჯებს გადადგამთ, ვინაიდან ეს არ იქნება ჩვეულებრივი ურთიერთობა. ეს იქნება ცოტა ემოციური, ცოტა ნერვიული დაძაბულობის, შეიძლება დეპრესიაც ახლდეს თან. ეს არის დიდი სიყვარულის ისტორია და ვნახოთ აბა როგორ განვითარდება, თუმცა აქ ჩანს კიდევაც განვითარება, როგორც განვითარდება ეს ურთიერთობა და მოდით ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა. ერთის მხრივ ბედნიერებას, ერთის მხრივ სიხარულს, აი ეს წუთები, ის დღეები, რაც გაკავშირებდათ თქვენ აი ამ პიროვნებასთან, გაგახსენდებათ ყოველთვის ძალიან კარგად, ძალიან საინტერესოდ. ეს თქვენ ცხოვრებაში იქნება ის პერიოდი, იქნება ღირებული. გესმით, ღირებული იქნება, როგორც აი ძალიან ლამაზი რაღაცა ისეთი სათავგადასავლო სიყვარული, ძალიან კარგი სიყვარული. ერთის მხრივ მოგიტანთ ამას. მეორეს მხრივ აბა რას მოგიტანთ? მეორეს მხრივ გაგაძლიერებთ სულიერად, გაგაძლიერებთ რამდენადაც, როგორც გითხარით, ეს არის კარმული ურთიერთობა და თქვენ ამ ურთიერთობიდან გამოდიხართ გამარჯვებული. ანუ თქვენ შეიძლება ეხლაც რაღაც გარკვეულწილად მოყვებათ ეს გრძნობები, თქვენ ხართ მთლიანად დამოკიდებული ამ თქვენს გრძნობებზე, შეპყრობილი ამ თქვენი გრძნობებით და თქვენი გამოსვლა ხდება ამ დამოკიდებულებ ამ დემონური შეიძლება ითქვას, დემონური გრძნობებიდან თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული. ვნახოთ ახლა ის ჩაფიქრებული პიროვნება, როგორ ხედავს ლენორმანი ამ ჩაფიქრებულ პიროვნებას თქვენს მიმართებაში. ამ ჩაფიქრებულ პიროვნებას დიდი როლი მიუძღვის, რა თქმა უნდა, ამ თქვენი ცხოვრების გარკვეულწილად შეცვლაში, რაღაც მიმართულებით. შეიძლება ითქვას სამყაროდან, ან მოგივლინათ ეს პიროვნება თქვენ სამყარომ, ისევ თქვენი კეთილდღეობისთვის, ისევ თქვენი სულიერი განვითარებისთვის. სამყარო ჩვენ ყოველ ჩვენთაგანს გვიფრთხილდება, რომ ჩვენ ვიყოთ კარგად, რომ ჩვენ ვიყოთ მშვიდობიანად, მით უმეტეს როცა ხედავს სამყარო ადამიანში იმ პიროვნულ ღირსებებს, რომელსაც ის ძალიან აფასებს. აი თქვენს მოგივლინათ ეს პიროვნება, რომ თქვენ უფრო გაძლიერებული ყავით და ზოგადად ამ პიროვნებას როგორ ხედავს? აბა ვნახოთ. პიროვნება, რომელიც არის ფხიზელი პიროვნება, რომელიც არის ასევე კარგი მეგობარი. კარგი მეგობრობა შეუძლია ნამდვილად.
ერთგული მეგობრობა. აი და რა იყო მიზეზი თქვენი რა ხდება თქვენი ურთიერთობის, აი მაგალითად უფრო სწორად რა ხდება კი არა, აი როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა, როგორ ვითარდება ეხლა თუ როგორ განვითარდება პერსპექტივა მაინტერესებს. პერსპექტივა საკმაოდ ძლიერი გრძნობა ჩანს, მაგრამ გზა. გზა, აბა ვნახოთ ამ გზას საით მიყავს და ვინ მიყავს. სავარაუდოდ ერთფეროვნება ის ადგურებს თქვენს ურთიერთობაში, რაც დიდი მტერია ამ თქვენი გრძნობის ერთფეროვნება. აბა ვნახოთ, კიდევ რაღაცა სიახლეები მოდის თქვენთან პირად ურთიერთობაში, რაღაცა სიახლე. შეიძლება მეორე პიროვნებაც ჩანდეს, მეორე მეგობარი, მამაკაცი, რომელთანაც რომელიც უფრო მეტი გრძნობები და უფრო მეტი კი არა, უფრო როგორ გითხრათ, უფრო კარგი ამბით მოდის თქვენკენ, კარგი ამბით. აბა ვნახოთ. გამოვიდა უკვე მთელი გაშლა. აი რაღაცა უსიამოვნებას უნდა ქონდეს ადგილი სულ ახლო პერიოდში, სულ ახლო პერიოდში რაღაცა უსიამოვნება მოდის, აი როიტყვენ, აი ვიღაცის მხრიდან, იცით? ვიღაცას მესამე პიროვნება ჩანს, მესამე, შეიძლება თქვენი მხრიდან ან მისი მხრიდან, მაგრამ ეს მამაკაცია და ალბათ უფრო თქვენი მხრიდან, თითქოს მესამე პიროვნება თქვენ გიშლით ხელს ამ ურთიერთობაში და აი რაღაცნაირად შემოაქვს თქვენს ურთიერთობაში ძალიან ისეთი დისონანსი, ძალიან ისეთი განხეთქილება, რაღაც უკმაყოფილება და ცდილობს თითქოს რომ ერთმანეთს წაგაკიდოთ თქვენ და თქვენს მიერ არჩეული აი ეს ჩაფიქრებული პიროვნება, ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა. აბა ვნახოთ, რამდენად მოახერხებს ამას, რამდენად გაუვა აი ეს. ეს მოხდება სოციალურ ქსელში, თითქოს რაღაცა ინფორმაციის გაჟღერება ხდება, რაღაცა ინფორმაციის და აი ეს შემოდის თქვენ ცხოვრებაში როგორც ინფორმაცია. აი ნახეთ, სოციალურ ქსელებიდან ინფორმაცია, არასასურველი ინფორმაცია და ეს პირდაპირ ეხება თქვენს ურთიერთობას. თქვენი ურთიერთობის ამღვრევისთვის არის ეს ინფორმაცია. ვნახოთ, აბა რამდენად იმოქმედებს ეს ინფორმაცია თქვენს ურთიერთობაზე. თქვენს ურთიერთობაზე რამდენად იმოქმედებს. აჰა, გასაგებია. კარგით, მაშინ მე ახლა ამ ინფორმაციას ჩემთვის შევინახავ და დანარჩენს უკვე თქვენ თვითონ დაინახავთ, როგორც მოხდება. ყოველ შემთხვევაში მთლად ძალიან პოზიტიური ინფორმაციაც არ ჩანს. ასე რომ თქვენ გაფრთხილებული იყავით ახლა ამ ინფორმაციით, რომ თქვენს ურთიერთობაში რაღაცა წყალი იმღვრება, წყალქვეშა დინებები ჩნდება მესამე პიროვნების სახით. თითქოს მესამე პიროვნებას შემოაქვს რაღაც აი ეს ღელვა, ვნებათა ღელვა. მოდით ვნახოთ ახლა კვირა დღისთვის ფინანსები, კარიერა, ბიზნესი, სამსახური. როგორ ხედავს კვირა დღისთვის? კვირა დღისთვის ფინანსები, კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა, სამსახური. როგორ ხედავს კვირა დღის გადასახედიდან თქვენს სამსახურს, თქვენს ფინანსურ შემოსავლებს? ფინანსებთან დაკავშირებით თქვენ გაქვთ ფიქრი თუ როგორ იქნებით უახლოეს პერიოდში? რაღაც უკმაყოფილება ჩანს, თითქოს ეს პერიოდი არის როგორც პირად ცხოვრებაში, ისევე ფინანსების მიმართულებით რაღაცა კარმული პერიოდი, რაღაც კარმულ პერიოდს გადიხართ, იცით? აი განსაცდელების პერიოდი და ეს განსაცდელები სამყაროდან მოდის ისევ თქვენი ბიოველის გასაწმინდად გესმით, იმითომ რომ თქვენ სამყარო გამზადებთ რაღაც უფრო უკეთესისთვის და ამ უკეთესის მოლოდინში ღირს აი ამ კარმული რაღაცა პერიოდის გავლა და მშვიდობიანად უნდა გაიაროთ ეს. აი ამ კარმულ პერიოდს მოყვება სტაბილურობა და მოდით ეს სტაბილურად როგორი იქნება, როგორი სტაბილო, პოზიტიურად სტაბილური თუ ნეგატიურად სტაბილური? რაღაცა ბარიერი იქნება გადასალახი, აი აქ ფინანსებთან დაკავშირებით ვამბობ, სამსახურთან დაკავშირებით,
ბარიერი, დაბრკოლება, რაღაცა პრობლემა, რაღაცა მოლოდინი, მოლოდინი გაქვთ, თითქოს რაღაც ლოდინის რეჟიმში ხართ თქვენ. აბა ნახოთ, როგორ განხორციელდება ეს ყველაფერი. მშვიდობიანად აინახეთ. მშვიდობიანად გადაწყდება ეს ყველაფერი და მოდით ნახოთ, აქვე ალბათ გაინტერესებთ თქვენი ფინანსური შემოსავლები, თუმცა ეს უკვე არის პასუხი. აბა ნახოთ. ფინანსური შემოსავლები. შემთხვევით გზაზე ხომ არაპირებთ წასვლას, დიდ გზაზე. იმიტომ რომ აქ ამოვიდა ფინანსური შემოსავლები, რაც დიდ გზასთან არის დაკავშირებული. დიდ გზასთან. არ არის გამორიცხული, რომ თქვენ მოგიწიოთ დიდ გზაზე წასვლა. შემდეგ ჯანმრთელობა ვნახოთ. აბა, ჯანმრთელობა კვირადღის გადასახედიდან. როგორ ხედავთ ჯანმრთელობას, ლენორმანი? როგორ ხედავთ ჯანმრთელობას, ლენორმანი? თქვენს ჯანმრთელობას როგორ ხედავს? თქვენს ჯანმრთელობას, აბა ვნახოთ, დაადასტუროს კიდე მეორე არკანმაც. კი ბატონო, ჯანმრთელობა, ჯანმრთელობა. ყველაფერს ამას ძალიან ისე მშვიდად უყურებთ, მშვიდად, კიდევ კარგი გაწონასწორებულად, თითქოს თქვენ იცით ალბათ სამყაროს დაუწერელი კანონების, აი ეს საიდუმლო განსაცდელებთან დაკავშირებით, რომ მთავარია ჯანმრთელად ვიყოთ და მთავარია ცოცხლები ვიყოთ და ყველანაირ ჯანმრთელობას, რაც არ კლავს, ის გვაძლიერებს, ხო? აი თქვენ ხართ სწორედ ის ადამიანი, რომელიც აცნობიერებს ამ სიტყვების მნიშვნელობას, რაც არ კლავთ, ის გაძლიერებთ. ნახოთ ახლა კვირას ჩანაფიქრი თქვენი. თქვენი ჩანაფიქრი კვირადღისთვის. აბა ნახოთ, რას გეკმავთ ეს თქვენი ჩანაფიქრები, როგორ განხორციელდება, როგორ წარიმართება. ნახოთ აბა. როგორ განხორციელდება, როგორ წარიმართება. რაღაცას ესმევა წერტილი, რაღაცა მთავრდება თქვენს ცხოვრებაში. კი ბატონო, რაღაცა მთავრდება თქვენს ცხოვრებაში. და რაღაცა ახალი იწყება. ეს ახალი ერთი წამით, ერთი წამით. მოდით არ გავასწრებ მოვლენებს, რამდენადაც ცოტა აქ ისეთ ინფორმაცია მოვიდა, რომელმაც შეიძლება დაგაპროგრამოთ და რაღაც თავის ხასიათზე და თავის გზაზე წაგიყვანოთ. ამიტომ მოდით კვირა დღეს თქვენს მიერ ჩაფიქრებული რაღაცა სიტუაცია რაც არის, აი ამ დღეს თქვენ რაღაცას მიხვდებით, რომ რაღაცა თავდება და რაღაცა იწყება თქვენს ცხოვრებაში. რაღაცა გარდამავალი პერიოდი გაქვთ, როგორც აი აქამდე პირველივე, ესე იგი პირადი ურთიერთობიდან აი ბოლომდე ამოდის რაღაცა გარდამავალი პერიოდი ყველა მიმართულებით თქვენს ცხოვრებაში, ყველა სფეროში. ეს კვირა დღე, მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი ვნახოთ აბა, როგორ ხედავს ლენორმანი მეორე ვარიანტს თქვენთვის კვირა დღე. კვირა დღე, მეორე ვარიანტისთვის. პირადი ურთიერთობები, მეორე ვარიანტისთვის. ნახოთ აბა, პირადი ურთიერთობები. აქ რა უსიამოვნება ჩანს, რაღაცა პაუზა თითქოს ურთიერთობაში, პაუზა და ამასთან დაკავშირებით ფიქრი, თუ როგორ დაიბრუნოთ ეს ურთიერთობა, როგორ დაიბრუნოთ ეს პიროვნება. ნახოთ, ეს პაუზა უკვე კაიხანია, გრძელდება და თითქოს იმედიც არა გაქვთ, რომ რაღაცა ახალი იქნება, მაგრამ ახალი აუცილებლად იქნება ჩემოკარგო. აი ამოვიღე მესამე არკანის და კიდევ არიხსნება ინფორმაცია, კიდევ არა და არიხსნება. მოდით აბა თქვენ როგორც ჩანს გინდათ ამ ურთიერთობის რაღაც გარკვევა, ხო, რაღაც როგორ ვთქვა, ლოდინის რეჟიმში ხართ თქვენ და არიცით იქით თუ აქეთ არის ეს ურთიერთობა. ნახოთ, რას მალავს აი ეს ინფორმაცია, რისი თქმა უნდა ამ ურთიერთობაში, რისი თქმა უნდა. ჩანს მიწერ-მოწერა რაღაცა თითქოს თვალთვალი ვიღაცის მხრიდან, საუბარი სოციალურ ქსელიდან, შეიძლება სოციალურ ქსელში არც იყოს ეს რაღაც, აი როგორ გითხრათ, უფრო გზის გასაყარზე გეხართ თქვენ ორივე, უფრო გზის გასაყარზე. და რამდენად რეალურია ეს გზის გასაყარი, ნახოთ. ურთიერთობა, რომელიც ძალიან სპონტანურად დაიწყო, ძალიან სწრაფად დაიწყო და ასევე ძალიან სწრაფად ქრება. ამაზე მიანიშნებს აი ეს ყვავილების თაიგული, რომელიც ნიადაგს არის მოწყვეტილი,
ესმით ნიადაგის გარეშე ყვავილები, ხო იცით რომ დიდხანს არ რჩება. Და რამდენად თქვენი იყო ეს ურთიერთობა, ნახოთ შეგეკითხოთ აბა. Თქვენ რაღაც თითქოს იმედი მოგეცათ ამ ურთიერთობაში, რომ მარტო არ იქნებოდით, რაღაცა იმედი ჰქონდათ, რომ ერთად ყველაფერს შეძლებდით, ერთად ყველაფერს გააკეთებდით, მაგრამ როგორი აღმოჩნდა აბა ეს პიროვნება თქვენთვის, ნახოთ. თქვენთვის აბსოლუტურად მიუღებელი, რომელიც მარტო სათავისოდ ფიქრობს თავის ინტერესებზე და მარტო თვითონ წაიღოს. ეს შეიძლება იყოს ენერგოვამპირი, შეიძლება იყოს ალფონსე, შეიძლება იყოს აი ფინანსური ინტერესით შემოსული ადამიანი. მოკლედ პრინციპში ალფონსე და ფინანსურად დაინტერესებული ადამიანი ერთი და იგივეა. აი ესეთი პიროვნება შეიძლება აღმოჩნდეს, ეს პიროვნება. და რამდენად გიღირთ ამ პიროვნების თავიდან მოშორება, რამდენად ეს პიროვნება ადვილად ადაგანებთ, შემოკარგოთ თავს, გაახსენდებით და ისევ სოციალურ ქსელში აღმოჩნდება თქვენთან. მაგრამ უნდა დაფიქრდეთ ამაზე, გიღირთ კი მისი დაბრუნება, გიღირთ კი მასთან ურთიერთობის გაგრძელება. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას. ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა თითქოს ჩანს რაღაცა პერიოდი, ისევ, მაგრამ ისევ დაფიქრება, ისევ ფიქრი და მე მაგალითად არ გირჩევდით რამდენადაც აქ გამოჩნდა ისევ თქვენი უკმაყოფილება, თქვენი ემოციები, თქვენი დეპრესია, რამაც შეიძლება იმოქმედოს თქვენს ჯანმრთელობაზე ემოციური მიმართულებით, ემოციური კუთხით. ეს არ არის თქვენი მამაკაცი, მოდით შევეკითხოთ, ალბათ გაინტერესებს თქვენ უფრო მეტად. ვინც ახლა მისმენს და ვინცდაც რეზონირდა ახლა ეს გაგვეუძილათ, რაც ვთქვი ეს ინფორმაცია, მოდით ოშო ზენტარო შევეკითხოთ, როგორ ხედავს ამ მამაკაც, როგორც აი თქვენი ბედი. Ну, პრინციპში რაც ხდება, ვინც შემოდის ჩვენ ცხოვრებაში, ის არის ბედი, ხო? ეს ბედი ზოგჯერ რაღაცას გვასწავლის, ზოგჯერ მართლა ბედია და მართლა კეთილი რაღაცა სახვებით შემოდიან. მაგრამ ვინც არ შემოდიან კეთილი სახვებით, ისინიც მათი წკმაყოფილი უნდა ავიღოთ, იმიტომ რომ მათგან ჩვენ ვსწავლობთ, მათთან თანაცხოვრები და მათთან ურთიერთობები ჩვენ ვსწავლობთ ძალიან მნიშვნელოვან გაკვეთილს ვღებულობთ და ვსწავლობთ სწორი ნაბიჯების გადადგმას. ასე რომ მადლობა მათ, ნამდვილად მადლობა ამ ნეგატიურ ადამიანებს, იმ ალფონსეებსაც და იმ უბადრუკ ადამიანებსაც, ვინც თავის დროზე ვერ ამოვიცანით და ბოლოს მაინც გავიგეთ, ვინც იყვნენ, მაგრამ ხომ გავიგეთ, აი ეს არის უკვე მთავარი, რომ გავიგეთ და ამოვიცანით. მოდით ნახოთ ოშო ზენტარო როგორ ხედავს ჩვენ ცხოვრებაში ამ პიროვნებას. ნახოთ აბა ამ პიროვნებს. რა თქმა უნდა, ეს მოგიტანთ ახალი ხედვა, რომელიც აი აგიხელთ თვალს რაღაცაზე აგიხელთ თავს და ეს მოგიტანთ თქვენ აი ცხოვრებისეულ გამოცდილებას, სიმწიფეს, გესმით, სულიერ სიმწიფეს. თუმცა ეს მოგივათ დაფიქრებით, შეცნობით, გადაფასებით და ზოგადად ეს პიროვნება როგორია? აი ეს პიროვნება ამოვიდა, ეს პიროვნება როგორც აი არასერიოზული პიროვნება, მისთვის აი ეს ურთიერთობა ერთ-ერთი რაღაც გასართობი ურთიერთობა, რომელთაც სარგებლობდა. ჩვეულებრივად ეს რაც არის გულგასაწყვეტი, აუცილებლად უნდა გაუშვათ ეს თავის გზაზე, აუცილებლად ამაზე გული არ უნდა გეტკინოთ. მაგრამ უბრალოდ რა არის ისეთ გულსადგენი, რომ ასეთი ადამიანები გვაძლევენ კი, როგორ არა ძვირფას გაკვეთილს გვძენენ, მაგრამ დროს გვაკარგვინებენ, გესმით? აი იმ ძვირფას დროს გვაკარგვინებენ. მაგრამ თუ ჩვენ არა ვართ სულიერად მომწიფებულები, მაშინ ყველა ვარიანტში გამართლებულია ასეთ ადამიანებთან ურთიერთობა, იმიტომ ჩვენ ხომ მათგან ვსწავლობთ, ხო? აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ მათგან ვსწავლობთ და ყოველი ჩვენთაგანი უნდა იყოს მადლობელი ამ ადამიანების, რომლებმაც ძალიან გაგვამწარეს, რომლებმაც ძალიან გვატკინეს გული, მადლობელი უნდა ვიყოთ და გავუშვათ ჩვენგან წარსულში ძალიან ისე მხიარულად. გავუშვათ და დავიწყოთ ახალი ცხოვრება.
ეს მეორე ვარიანტი იყო პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. მოდით ვნახოთ ახლა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები როგორ ხედავს. კარიერას, ბიზნეს, ფინანსებს. კვირა დღე. თქვენ ჩანხართ რაღაცა დაფიქრებული, თითქოს არ გახალისებთ არც ფინანსური მდგომარეობა, არც არ გაფიქრებთ, არ გაინტერესებთ არც კარიერა, არც სამსახური, არც არაფერი. თქვენი აზრები მიდის ისევ აი ამ პარტნიორული ურთიერთობისკენ. მიდის. არ არის გამორიცხული, რომ ამ მესიჯი მიიღოთ და რაღაცა კონტაქტი მიიღოთ. დაკონტაქტება პარტნიორთან. მოდით ვნახოთ, აბა როგორ აისახება ეს თქვენი პირადი ურთიერთობა თქვენ საქმიანობაზე, აბა როგორ აისახება. აი პირდაპირ გამოჩნდა თქვენი პარტნიორი, რომელიც ამძიმებს თქვენ ცხოვრებას. აი ჩემოკარგო. თქვენი პარტნიორი, რომელიც ამძიმებს თქვენ ცხოვრებას. ეს გაშლა ყოფილა ქალბატონისთვის. და არის. პარტნიორი, რომელიც ამძიმებს თქვენ ცხოვრებას. ბატონო. ეს უნდა გავუშვათ აუცილებლად და როგორ ხედავს აბა თქვენს ფინანსებთან დაკავშირებით. გეტყვით ახლავე თქვენ კარიერასთან დაკავშირებით. თქვენს კარიერას და ფინანსებთან დაკავშირებით იყავით ფრთხილად შემოკარგებო, ვინაიდან აი ეს თქვენი პირად ცხოვრებაში, აი ეს რაღაცა ცოტა უსიამოვნება, რაც გაქვთ და დაულაგებელი სიტუაცია, აისახება თქვენს ფინანსებზედაც, რა თქმა უნდა. აი აქ უნდა აიყვანოთ თქვენი თავი ხელში, უნდა გაწონასწორდეთ, გასაშვები წარსულში უნდა გაუშვათ და დაიწყოთ ახალი ცხოვრება. აბა როგორ ხედავს უახლოეს პერიოდში თქვენს ფინანსურ მდგომარეობას სამსახური? ცოტა დანაკარგი ჩანს და აი ამას ამფრთხილად იყავით, რომ არ მოხდეს ფინანსური გადინება. აი ამ დანაკარგთან ერთად რაღაც ბარიერი მოსაგვარებელია. მოკლედ ეს თქვენი ფინანსური საქმიანობა არის გადასახედი და თავის წესრიგში უნდა მოაქციოთ, როგორც თავიდან ჰქონდათ. იმიტომ რომ ამ თქვენმა პირადმა ურთიერთობამ ცოტა არ ყოს შეგარყიათ ემოციურად. აი ნახეთ, ჩანს იცევ თქვენი გაწონასწორებულობა და თქვენი ფინანსური აი რო თქვენ მდგომარეობაც უკვე წესრიგდება. მოდით შევეკითხოთ ახლა ოშო ძენტაროს, როგორ ხედავს. როგორ ხედავს თქვენს ფინანსურ მდგომარეობას? როგორ ხედავს თქვენს ფინანსურ მდგომარეობას? ეს პირველი ვარიანტი ასე არ გამივნებივრებია, რომ აი ესე ოშო ცენტაროც დამეხმარა ნაპატიონ, მაგრამ აქ მჭირდება მეორე ვარიანტში. მეორე ვარიანტში ესე ფინანსური მდგომარეობა, როგორ ხედავს ფინანსურ მდგომარეობას ოშო ცენტარო? ნახოთ აბა თქვენ სამყარო გეხმარებათ და შეიძლება იდეებიც უფრო მეტად წამოგივიდეთ. აი ამამბის მერე, როცა თქვენ დაამთავრებთ აი ამ პირად ურთიერთობას, აი ამ პიროვნებასთან. აი ნახეთ, თქვენ გაწონასწორებულობა ჩანს აბსოლუტურად. ძალიან კარგი, უკვე მეც აღარ გავაგრძელებ, ეს უკვე ნათელია, რასაც მეუბნება ოშო ცენტარო. ესე იგი, დავიმახსოვრეთ ხომ პირად ურთიერთობაში რაც არის საჭირო, იმას ვალაგებთ, რაც არის საჭირო, იმას ვუშვებთ წარსულში და ვინც არის საჭირო, იმას ვტოვებთ და იმას ვუშვებთ სახლში, ვინც არის საჭირო თქვენთვის. აბა ვნახოთ ახლა ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა. როგორ ხედავს კვირა დღის გადასახედიდან თქვენს ჯანმრთელობას ლენორმანი? ლენორმანი როგორ ხედავს? შვიდობიანად სოციალურ ქსელებში დამოგზაურობთ. დასვენების დღე გაქვთ, ნამდვილი, მოწყობილი. შეიძლება გზაც გამოჩნდეს კვირა დღეს, გასეირნება, შეიძლება ქალაქ გარეთ, ან შეიძლება სადმე სტუმრად. თუმცა ამ პანდემიის პირობებში რა ვიცი, მე მგონი სტუმრიანობა აღარ არის, მაგრამ მაინც რაღაცა გზა ჩანს და სასიხარულო გზა ჩანს. სხვადასხვა საუბრები, ალბათ უფრო მეგობრებთან, აი ესეთი, ანუ ოჯახის წევრებთან ერთად რაღაცა საუბარი, ეს სასიამოვნო სუფრასთან რაღაცა, აი ესეთი. ვნახოთ აბა რას მოგიტანთ ეს საუბრები. ეს აი ნახეთ, ოჯახი, ოჯახის პირობებში, ოჯახის წევრებთან საუბარი. არ არის გამორიცხული, რომ სოციალურ ქსელში მოხდეს, ან ვაიბერით, ან სკაიპით, აი მოკლედ რაღაც კომუნიკაცია ჩანს კვირა დღეს თქვენს ახლობლებთან. შემდეგ რა დაგვრჩა? სოციუმში თქვენი ურთიერთობა, სოციუმში ხალხის ურთიერთობა თქვენთან და
თქვენი კონტაქტი ხალხთან, ნახოთ აბა, როგორ ხედავს ლენორმანი ამას. აბა ნახოთ, აი ხალხთან ურთიერთობა ცოტა ერიდეთ. კვირა დღეს საზოგადოებასთან ურთიერთობას შეიძლება რაღაც ვიღაცამ რაღაც ისეთი დაგიწეროთ, ისევ სოციალურ ქსელზე ვამბობ, ან ვიღაცამ შეიძლება რაღაც ისეთი გითხრათ, რომ გული გატკინოთ, ან შეიძლება მოგატყუოთ. ეს მელაკუდა ხო იცით, რასაც რასთანაც ასოცირდება ხო? რაღაცა მიტაცებასთან, მოტყუებასთან. ხო, ნახოთ აბა შემდეგ. რომ გული არ გეტკინოთ ისე, ძალიან ისე, აი, ნახეთ, პირდაპირ საუბრებთან არის დაკავშირებული. აი, საუბრები, არასასურველი საუბრები თქვენზე. არ მიაქციოთ ყურადღება, არ მიაქციოთ ყურადღება, ეს ისეთი არაფერი არ არის, რომ ხო თქვენ რაღაცა გავნოთ. შემდეგ ჩაფიქრებული სიტუაცია, მივედით აქამდე, სიტუაცია, რომელსაც თქვენ გეგმავთ კვირა დღეს. ნახოთ აბა რას მოგიტანთ ეს ჩანაფიქრი თქვენ კვირა დღეს, რას მოგიტანთ? როგორ წარიმართება? რას მოგიტანთ? აბა ნახოთ. ჩანაფიქრი კვირა დღეს. რაღაც ისეთ რა არის, შინაგანი შფოთვა გაქვთ და ვერ შვიდდებით, რაღაც აფორიაქებული ხართ. რაღაცის გამო ეს შეიძლება გრძნობები იყოს, რაღაც ჩაკეტილობა ჩანს. აი აი, ინფორმაცია, რაღაც ინფორმაციას გებულობთ თითქოს კვირას. აი რაღაცა ჩანაფიქრი თქვენ რაც გაქვთ ხო, იმ ჩანაფიქრის დროს პროცესში ხო, აი რაღაცა დანაკარგზეა საუბარი, შეიძლება პიროვნების დანაკარგზე, შეიძლება პიროვნების დაკარგვაზე, უბრალოდ ისე კი არა რა ვთქვათ, გადაიცვალოს და რაღაცა ღმერთმა დაგიფაროთ. აი უბრალოდ ურთიერთობა რა, ურთიერთობების გათიშვა რაღაც. შეიძლება რაღაცა შიშთანაც არის, რაღაცა სიმხდალე, რაღაცის გეშინიათ თითქოს აი ამ სიტუაციაში. გესმით? აი რაღაცა მოიჩქარის თქვენკენ რაღაცა ინფორმაციულად, ინფორმაციის სახით მოიჩქარის. თითქოს აი როგორ არის ის რომ არის ნათქვამი, თაგმა თხარა თხარაო და კატა გამოთხარაო. თითქოს აი ეს სიტუაცია არის თქვენი დაგეგმილი, თქვენი თქვენ ხართ აი ამის წამომწყები, თქვენ ხართ აი ამის ავტორი, აი ამ სიტუაციის და აი თქვენ რომ გამოიწვევთ აი ამ რაღაცას. თქვენ გამოიწვევთ აი თითქოს აი ამ უსიამოვნებას, თქვენ თვითონ იწვევთ რა რაღაცა ჩხიკინით. შეიძლება ითქვას რაღაცა კი არ გინდათ, მაგრამ აი თქვენ თქვენი უნებურად რა, უნებურად. აი ნახეთ. აი ნახეთ. შეიძლება ვიღაცა გააღიზიანოს თქვენმა ლაპარაკმა. მოკლედ, აი რაღაცაში, რაღაცა საქმეში, რაღაცა ურთიერთობაში, აი ცხვირის ჩაყოფით თქვენ მიიღებთ ძალიან ისეთ უსიამოვნებას ვიღაცის მხრიდან და დაინახავთ თქვენ რაღაცას, რაც თქვენ არ გესიამოვნებათ, აი ამ თქვენი ცხვირის ჩაყოფით და ეს ეხება პარტნიორულ ურთიერთობას. აი მივედით აქამდე. ეს ეხება პარტნიორულ ურთიერთობას. შეიძლება, ესე იგი, აქედან იმის დასკვნა გამომაქრო, შეიძლება თქვენ აი ამ ინტერესით რაღაც კარებს აღებთ და აი ამ კარების გაღების დროს დაინახავთ და შეიგრძნობთ აი ამ რაღაცა არასასიამოვნო, უსიამოვნო ამბავს, რაც ეხება წვილებს. შეიძლება თქვენს პარტნიორთან დაკავშირებით გაიგოთ რაღაც ისეთი ინფორმაცია, რაც არ გესიამოვნებათ. აი ეს ეხება რაღაც აი ეს პარტნიორულ ურთიერთობას. მოკლედ აი ესეთი არის მეორე ვარიანტისთვის. პროგნოზი, კვირა დღის პროგნოზი, ჩემოკარგებო. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით და მომისმინეთ და მიყურეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, მადლიერების გამოხატვით, დაალაიქეთ, მოიწონეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამცემისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის პოპულარობის და წარმატებისთვის. გამოიწერეთ ტაროს არხი კიდევ ერთხელ, შეგახსენებთ, გამოიწერეთ, რომ არ გამოგშიტ აი ესეთი პროგნოზები, ყოველდღიური პროგნოზები, ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები.
Rachel Heba personal word Aros Gardis Gashlas, videos Kremot, Aris Walaperi, Ixeri applicatiebi, telephonis nomeri da Walaperi, Gizetam applicatiebi, Tami contactot, Tami record, Tami messageot, Doubt got Trusati, that countries personal word Gashleba, Aros Gardi, videos Aris Ashwalibit, Asetimum Sahuriba, Aris Passian. Midagis Rup Jamtiloba, Petinereba, Argat Opna, Tautis Paroloba. Საციხარულო, ბედნიერების მომტანი ყოფილიყო კვირა დღე და მშვიდობიანად და კარგად გაგეტარებინათ. მომავალ შეხვედრამდე.